უკვე მეოთხე დუეტი მოვიწიო სცენაზე. შეხვდით თუ შეიძლება ანა ჯიქია და გიორგი თორაძე. და დაიბნენ იქით აქეთ, აქეთ, აქეთ. ანა, შენ უკვე მე მგონი გამისტრებ მე სიმაღლეში. მალე ძალიან კარგი, როგორ ხარ? კარგად, შენ? მე კარგად. რაღაც სიმაღლეა ეს ბავში კაცო. Та საერთოდ акселераტები არიან ეს თაობა. ძალიან კარგია. აბა თქვენი თვით მეგობრებო ეს დუეტი შეასრულებს სიმღერას სახელწოდებით I wanna be like you მულტფილმიდან მაუგლი. შეხვდით. ანა ჯიქია შესანიშნავი იყო. მადლობთ. მე მგონი ჩემი ჩემი ასე ვთქვათ, თემა მოსილია აზრით. 10 10 10. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობთ. დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ ისეთი ცეცხლი დაანთეს სცენაზე. მე ვერაფერს ვერ გეტყვით. მადლობის მეტი არაფერი არ მეტყვის. დიდი მადლობა. მადლობთ. მადლობთ. ჯე გიორგი ძე არც ვიცი რომ უნდა შეგაფასო, იმიტომ რომ შეგაფასო, იმიტომ რომ უყურებ ამას როგორც ჩვეულებრივ საკონცერტო ნომერს, გამოსვლას. რა გითხრა, თან აი მოძრაობაში ამ მასში ამ ბავში, ესე იგი თან ესეთ მეორესაც აძლევდა სუფთად და დახვეწილად, რა არ ვიცი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ელენეს. ანას. ანას უკაცრავად მე სუმეშლება, სახელები მე პატი. მადლობთ. დიდი მადლობა, მადლობთ, კოტე. ანას დიდი მადლობა და გიო ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეხლა მე მივხვდი შენ რომ იქ რაღაცები ეცადე და აკეთე და ახალი ძეძებე და ამიტომ ნუ ეხლა შენ შესრულებაზე და ვოკალზე და შერწყმაზე პლასტიკის ვოკალის და ერთად ჩვენ ბევრი გვილაპარაკია და ამიტომ კომენტარს აღარც ვაკეთებ. დიდი მადლობა, არჩეულებრივი დუეტი. დიდი მადლობა, გავაცილოთ გიორგი და ანა. ოჩა. კარგია, ძალიან კარგია.